ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ლეგენდარული დინამოს, ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელი ვლადიმერ გუცაევი. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გზანდით. როგორ გზანდებით? აბალ ყოველი გზა. ძალიან კარგი. ისეთი კვირაა, რომელსაც აღნიშნავთ ხოლმე ყოველთვის ქართული სპორტის ფეხბურთის მოყვარულები, 13 მაისის კვირაა მოკლედ და ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან სტუმრად. რა თქმა უნდა, არ შეიძლებოდა რომ ამ თემაზე არ გვესაუბრათ ჩვენს გადაცემაში და რა ვიცი, რას არ უნდა ბევრჯერ ხოდეს მოსმენილი, მაინც ყოველთვის საინტერესოა ხოლმე. გავიხსენოთ 13 მაისი რა ხდებოდა იქ რაინშტადიონზე. როგორი თამაში იყო, მინდვრიდან მოყოლილი ამბები მაინც სხვა არის, ვიდრე აქ ჩვენ რო უყურებთ. Ну, რა თქმა უნდა, ჯერ პირველ რიგში მინდა ეს დიდი ზეიმი მოულოცო ყველა გულშემატკივარს, იმიტომ რომ მართლაც დიდი საქმე გაკეთდა მე ჩემი კოლეგების მიერ და ჩემი მიერ და მე მოხარული ვარ, რომ ყველა სახსოვს ეს. გავიდა 38 წელი და სადაც არ გავდივართ ფეხით, სადმე კაფეში ზიხარ, ხალხი მოდის და გესალმებ. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია და ამიტომ ყველას მოგილოცავთ რა თქმა უნდა. მეორე რიგში მე თქვენ გადაცემას ხანდახან უყურებ, როცა დრო მაქვს, ძალიან საინტერესოა და რომ მითხრეს მოვედი, ხო, იმიტომ რომ ვიცი რომ სერიოზული კაი გასართობი გადაცემა გაქვს და ყველანაირად ლამაზად ატარებთ ამ ყველაფერს. დიდი მადლობა. Ну, რაც შეეხება ახლა წარსულს, ხო, ნუ 13 მაისი, რა თქმა უნდა, 13 მაისამდე იყო მთელი ეს საქმეები გაკეთებული, თორე 13 მაისს იცით რომ ფინალია და ფინალში ერთი თამაშია. ამ ფინალს ან მოიგებ, ან წააგებ. ამისთვის მზად უნდა იყო, მაგრამ უნდა მოემზადო უფრო ადრე. ამიტომ ის წელი პირველივე აი ზბორებიდან რო დაიწყეთ, ძალიან დაძაბული წელი იყო. თვითონ ნოდარი ბატონმა ნოდარმა ახალგაზრდა გაგვაფრთხილა რომ წინ გვაქვს ძალიან სერიოზული თამაშები მარტო ეს ამ თაზე კი არა, ჩემპიონატში და თუ გვინდა რომ რაცას მიახციო და შეგვიძლია, ამიტომ ძალიან სერიოზულად უნდა ვივარჯიშოთ და მოვკიდოთ ამას ხელი. Ну ფაქტიურად ჩვენ დავიწყეთ პირდაპირ მეოთხე ფინალიდან, აი სადაც ვესტხემ შეხვდით, ლონდონში ქონდა თამაში. Ну მაგის წინ ქონდა ძალიან სერიოზული ორკვირიანი ზბორი ხორვატიაში. Ну ზბორი როგორი იყო ახლა? ძალიან ძიმე, იმიტომ რომ მოკლე დღე იყო. ფაქტიურად გებოდით 7 საათზე. იყო საუზმე, მერე ცოტას ვისვენებდი და უკვე 10 საათზე ერთი ვარჯიში იყო და მერე მეორე ვარჯიშამდე პატარა დრო იყო, იმიტომ რომ ღამდებოდა. და ნუ ძალიან ძნელად გადავიტანეთ მართალი რომ გითხრათ, მაგრამ სულ გვეუნებოდა ნოდარო. იცით რა ბიჭებო, აქო ძნელიაო რა თქმა უნდა, მაგრამ ნახავთ აი ლონდონში როგორი გადაგდებათ, ხო? როგორი კარგი იქნებით და მართლაც ესე მოხდა ძალიან. აი მე ვფლი რომ ერთ-ერთი კლასიკური თამაში თბილისის დინამოში მაგ დროისთვის იყო ეს ვესტემთან თამაში. მე ვფლი რომ ვესტემთან თამაში ყველა დროის ქართულ საუკეთესო თამაში იყო ქართული გუნდი. ხო, აი მინდა აი ესეთი კლასიკური სადაც კი თანადაც ხო რაღაცა იქაურ ტრიბუნებზე ხო ყველაფერი გამოგდიოდა, ნუ იმიტომ რომ მართლა მზად ვიყავით მაგას. თანამედროვე ძალიან მაგარი გუნდებიც კი ალბათ ვერ ახერხებენ ისე თამას, როგორც მაშინ ჩვენ 38 წლის წინ ჩვენ რა მე და ჯორი კარი. არა, ახლა ხანდახან იცი რა, ძალიან ბევრი შედარება, რომ აი მაშინ სხვა ფეხბურთი იყო, ეს და რაღაც ეს ისე. Ну არავით არის განსხვავება. რა თქმა უნდა, განსხვავება არის ახლა მედიკა-ბიოლოგიური ის გამძლეობის პროცესების უცხოარი თვითონ სასმელი პროცესი შეიცვალა, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ნიჭიერი ხალხი იმას დღეს ვერ გააკეთებს. პელე, მარადონა და რაღაცა რომ გარინჩა და ისინი რომ დღეს ითამაშონ, ვერ ითამაშებენ, რა თქმა უნდა ითამაშებენ, უბრალოდ თავის პროცესს შეცვლიან, ნუ რაღაცას გააკეთებენ, რაც დღეს ჭირდება. ამიტომ ახლა მაგის ლაპარაკი, ახლა თუ ესე ადვილია, გააკეთონ რა ვიღაცაები. ჩამოდი და ითამაშე არის ტრიბუნიდან ადვილია. არა, თანაც არ დაგოვირდეს, ახლა მე ყველგან ვამბობ ამას, რომ ერთადერთია თბილისის დინამო ის გუნდი, რომელიც ლეგიონერების გარაშე მოიგო 1000. არ არსებობს სხვა, თუ აი ვინ მოიგო კიევის დინამო, მაგრამ კიევის დინამო 60 მილიონი ყავს უმაღლეს ლიგაში, მაშინ 7 გუნდი ყავდა მეორე ლიგაში და პირველ ლიგაში, ხო, კიდევ რაღაც გუნდები და აყავდა და აყავდა. რო დაჭირდებოდა ბატონ ვალერი ლაბანოვსკის ვიღაცა თქვა მარცხენა დამცველი, ეგერ მატვიენკო
რომნოდან წამოიყვანა და აყენა. დაჭირდა კონკოვი საყდე ის აპორნი რო იძახიან აპორნი. ხო. ნახევარმცველი წავიდა შახტიორიდან მოიყვანა და აყენა. დაჭირდა ბელანოვი ჩამოიყვანა ოდესიდან და ესე შემდეგ. და ჩვენ რა, ნუ ჩვენთან რა იყო? ზუგდიდი, აფხაზეთი, ქუთაისი, ნუ კახეთი ნაკლება და აი ამ კახეთა და მოიგეთ ამ ხელათასი. ამიტომ ეს არა, რა თქმა უნდა, ეს უნიკალური შემთხვევა იყო. ეს თემის მერე იყო ფეინორდი. Ну Фейнорди, კი, Фейнорди ორი, ესე ვთქვათ, ის არის განყოფილება. სახში თამაში და მერე ნუ გარეთ თამაში, ეგ იყო ყველაზე დიდი кошмари, რასაც მე მოესწარი საერთოდ აი მაშინ. საჯის დამსახურების. ავსტრიელი მსაჯი, სხვათაშორის ის ავსტრიელი მსაჯი. ხო, იქ არ დაისაჯა, UEFA-მ არ დაისაჯა და თვითონ ავსტრიის ფედერაცია გამოუტანა ეს კვალიფიკაცია. იმდენად აი ესეთი შეშფოთებულები იყვნენ, რეებს აკეთებდნენ, ნუ უბრალოდ სამი გოლის არ და ჩატვა, ორი პენლის არ მიცემა და ნუ აი ეს явნად არ ვიცი, რამდენად რუსები ვეგონეთ მაგ ტიპს რომ დაგვახჭორა. შეიძლება გააკეთა. და ფინალი უკვე დიუსელდორფის ამბები. ვაგებდით. Ну ფინალი ხო, ну ფინალი ხო გითხარით, ეს ყველაფერი რომ მოემზადე, მე ფინალში რომ მიდიხარ, რა თქმა უნდა, იმედი გაქრო შენ ამ ფინალს მოიგებ, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნები, ერთი თამაშია და მაგ თამაშზე ოდნავ პატარა რაღაცა ის თუ შეცდომა დაუშვი, რაღაცაში ან ფიზიკურ მომზადებაში, ან მორალურად ვერ მოემზადე, ან ფსიქოლოგიურად შენ ნამდვილად წააგებ ფინალს. ამიტომ ჩვენ ნუ ეხლა არისო ისეთი სიტუაცია, რომ ჩვენ ეხლა ჩავალ და ამ გუნდს დავანგრევთ. ეხლა ბევრს გონია, რომ აი ჩვენნაირი გუნდია რა, ეხლა ჩვენ ეხლა დასავლეთში ნაკლებად ცნობილი იყო ჩვენი გუნდი. მაგრამ SGDR-ის გუნდი იყო, 7 კაცი იყო, ნაკრებში როცა ოლიმპიადა მოიგეს 80 წელს მოსკოვში. წინა წელს ხო. და მე კიდევ მაგდენივე 94-ში, 74-ში გერმანიაში რო იყო. სოფლიო ჩემპიონატი იმ გედერს მო იმ ფერგეს მოუგეს ბეკენბაუერი და მიულერი და ეს ორი თეთრი თუ გასა მათაც გაიარეს ესეთი გუნდები რომ არისო ეხა პლუს კიდე ხო რომა ვალენსია ბენფიკა ეს უბრალო გუნდები არ არის და ამიტომ გეუბნებით რომ ეხლა ისე ჟღერს რა ეხლა აი ჩვენი შეხედვიდან ჩვენ ვართ ბილის დინამო მაგრები ვართ მაგრამ ის არის გედერი არაფერი არ არის ეხლა ევროპის შესახედიდან ორივე არაფერი არ არის თითქოს რა ამიტომ ხოდა, ამიტომ ნაკლები აი ხალხის ნაკლებად მოვიდა. ეხლა გერმანიაში რო ყოფილიყო და სხვა ქვეყანაში უფრო რა თქმა უნდა ხალხი უფრო საინტერესო თამაში იქნებოდა, უფრო ძაძაბული იქნებოდა. არა, ჩვენზე ვერ ვიტყვირო ეხლა ევროპისთვის არაფერი არ ვიყავით, იმიტომ რომ იგივე კარაველას თასები და ეს აგებია. რეალ ხან და ბაიერნი. ეხლა ჩვენ ხო არ ქონდა ისეთი რეკლამა ეხლა. აი, რა თქმა უნდა, რეალ მადრიდში ვიღაცა ერთ გოლს გაიტანს და რაღაც ზღაპრებს აკეთებენ და იმაში ფირე ავტობიოგრაფიებს წერენ ხოლმე. ეს ისულელი აბსოლუტ. და ჩვენთან ბევრად უფრო ძლიერი ფეხბურთელები იყვნენ ჩვენ გუნდში, მაშინ ვიდრე ვთქვათ ევროპის ძალიან ბევრ კაი გუნდში. მე დარწმუნებული ვარ და ამან დაამტკიცა ის ტურნირი, მე მეორე წელს ვწავედი. არა, იმ წელსვე, ოღონდ სექტემბერში, ხო, მადრიდში რო იყო იქ. რეალ მადრიდი იყო ჩემპიონი იმისი, რა ქვია, ესპანეთის, ბავარია იყო გერმანიის ჩემპიონი, აზე 77 იყო ჰოლანდიის ჩემპიონი მოგვიანში და ჩვენ ვიღავით თასის ფლობელ. და იქაც დაამტკიცეთ, ხო, რამაზე გახდა. შენგელია 4 გოლი შეაგდო და ყველაზე კაი ის ბომბანდირი მე გავხდი ტურნირის ყველაზე საუკეთესო ფეხბურთელი ჩვენი გუნდი იმას აქნეს როგორც ყველაზე ტექნიკური გუნდი და მეტი ნუ რაღაცა რეალთან ბაიერთან ბატონო კიდევ 13 მაისის ირგვლივ ვიტრიალოთ თბილისში რა ხდებოდა რო ჩამოხვედით ვიცით რომ ძალიან დიდი ზეიმი იყო და აი რომ მოგვიყვეთ ორი სიტყვით რამე განსაკუთრებული საჩუქრები ხო არ გადა აეროპორტი დაინგრევოდა რა მართლა გეუბნები просто გადაკეტეს აქ როგორც მე მითხრეს არავის არ უშვებდნენ და ზოგი იქიდან იპარებოდა ზოგი ზღვიდან ზოგი კახეთიდან და მოკლედ რაღაც მაგრამ ისეთი ამბავი იყო ხო მახსოვს რომ გამოვედი თვითმფრინავიდან მე და ვიტალიკა ცხონებული დარასელია გოლები ხო შევაგდეთ და აგვიყვანეს და ესე ცუდა დამიყვანეს და ტუფლი გამხადეს ერთი წალი უყვირი ვარ მეთქი ტუფლი არ დამიკარგო ტუფლი არ დამიკარგო ცირკი იყო ხოლმე ისე რა მე საერთოდ მაგ დღით არ ვარ კმაყოფილი აი მე პირადად იმიტომ რომ შეიძლება ძალიან კარგი ორგანიზაცია გაიკეთებიათ
იგივე აეროპორტში გაიკეთებია ტრიბუნა. იმ ტრიბუნაზე მოეყვანათ ეს გუნდი, ფეხბურთელები, მწვრთნელები, ეს ხალხი ცივილიზებულად დადგებოდა, არ იქნებოდა ეს აქეთ ჩიდაობა და ზოგის ვისამართ. არ მქონდა გამოცდილება, არ მიჩვეულებდა. ეხლა რო უყურებთ, ხო აი ნებისმიერი გუნდი იგივე ბავარია, რეალი, ჩემპიონატი, ავტობუსით რო ჩადიან ხო, ჩაივლიან ქუჩებში და რაცა ისეთი ის არის რა, ცივილიზებული ფორმაში არის მოქცეული, გამარჯვებს აღნიშნავს. რა სიტუაციაში იმენა და ჩვენთან რაღაცა ხაოსი იყო რა, ამ MVD-ს რისი შინოდა ვერ გავიგე, ხო არ მოკლავდნენ რა, მოგვეფერებოდნენ. აი საერთოდ დანაშაული არ მომიუხედავად იმისა, რომ გარეთ იყო მთელი ისა, დანაშაული არ მომხდარა საერთოდ ვერ გავიგე. მაგას გეუნები და ჩვენ ავავ დაგვსტენდი იქ, მალავდნენ მერე, აბა იქიდან გაიპარე, შენ აქედან გაიპარე. აი ეს ახსენეთ ზეგანებ ცნობილ კლუბებზე, ჩვენ არ გქონდა იმხელა რეკლამა და დღესდღეობით ახლა ვიღაცა რო გოლს გაიტანს ეს არის და აი თუ იყო ხოლმე, მე როგორც ვიცი, იყო შემოთავაზებები, ხო? აქ პერიოდშიც რაღაც ასე. ვიცი რა, შემოთავაზებები იყო, მაგრამ ძალიან არასერიოზულად ვიღებდი ჩვენ თვითონ, იმიტომ რომ ვიცოდით, ეხლა კომუნისტური ისეთი წყობა იყო და 81 წელი და ის წლები იყო განსაკუთრებული რაღაცა, ვიცი. Ну, я и фикребди имазе, რომ სადმე შეიძლებაოდა თავში გაგვეო. ხო, რა, რომ სადმე წახვიდე და თორე, რა თქმა უნდა, იქ ჩვენ ესპანეთის ტურნირებზე დავდიოდით, იქ გაიგუნდები იყო სათაშორის ეს სევილიები, ფლამენგო, ინგლისის გუნდები, დერბი კაუნტი, მაშინ ერთხელ ჩემპიონიც იყო, მოდიოდნენ, თავაზობდნენ, მაგრამ ნუ ვერც დაელაპარაკები, იმიტომ რომ ჯერთი კგბ-ს თანამშრომელი იყო ყოველთვის ვერ. რამე სხვაზე რო გეფიქრა, უკვე კაროჩი. ანუ შენ რობს გაგესტრო და აღარ ჩაბოსულიყავი აქ ოჯახი, ნათესავები და მთელი ამბო. ანუ მაგაზე ლაპარაკი ზედმეტი ფიქრიც. და მე ერთ ეპიზოდს მოგიყვები ახლა. აი მადრიდში ხო შემოთავაზეს გადმოსვლა და სასტუმროში მოვიდა პრეზიდენტი თავის იურისტებით. რეალ მადრიდში ბატონო ხო, იქ დაჯდნენ ჩვენ პირდაპირ სასტუმროში, ფოიეში ხდება ყველაფერი. ეს ბატონი ნოდარი გახიასათიანი კგბ-ს წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ომარ სიამაშვილი ეხლაც ცოცხალია, ჩვენი ომარი დიდხანს სიცოცხლე, ეგეც იყო დელეგაციის ხელმძღვანელი იყო ცეკას მხრიდან და იქ იყო ეს სამაზე ლაპარაკი და ეხლა ჩვენ ფეხბურთელები იქით ვიჯექით, მაგრამ ვიღაცამ უკვე ნუ სოთკა ხო იცი მოდის რა, აი ვოვას გურისთვის მოვიდნენ და რაღაც რაღაც, მაგრამ იმდენად მომზადებულები იყვნენ ჩვენები, რო არი უნდა ეთქვათ, რო ეკითხებოდნენ ეხლა, ნუ აი არ გინდათ რატო? ხო, რატო? იმიტომ რომ მაგარი ბინა აქვს ოვას თბილისში, ან დრო 60-იანი ჩეხური ბინა აქვს. ოვას რო რაღაცა. კარგი, კიდევ მანქანა ყავს, რა მანქანა ყავს? ვოლგა. ეს ვერ გაიგეს ეხლა, ნუ ესე კიდე ეს ვიღაცა ეუნებოდ, გაი მერსედესი გაგვიგია, როლს-როისი გაგვიგია, იქ რაღაცები, მაგრამ ვოლგა რა არის? ვოლგა, ვიცით, თითქოს მდინარეა რაღაცა. ნუ მოკლედ აი ესეთი ისინი იყო რა. და თანხა რა თანხაზე იყო საუბარი, არ იცით? რა თანხაზე იყო საუბარი? არა, თანხაზეც იყო ეხლა, არ დაიჯერებ, მაგრამ ფაქტს გეუნები ეხლა, მე არაფერს არ ვიგონები, თელი თბილის დინამოა. ვინც იქ იყო და ისდენ. მაგათ ქონდათ მზა კონტრაქტი, რომელიც მოუტანეს ჩვენებს და ჩაწერეთ ქვენი. ხო, ჩაგეწერათ, ხო, მაგერშიოთ. არა, ჩემი თვითონ ვოვას უსლოვიებზე ჩვენ დაველაპარაკებთ. ხო, თვითონ მაგას სატრანსფერო თანხა ჩაწერეთ. თქვენ ჩაწერეთ რაც გინდათ სატრანსფერო თანხა. ნუ ამაზე ხო უარი უთხრეს, მერე შეთავაზეს. ეგეთი რამე გავაკეთოთ, მაგათ ყავდათ ხვანიტო თუ გახსოვთ და სანტილიანა ნაკრებში თამაშობდნენ, ერთი პრავიგრა იყო, ერთი ცენტრფორვარდი. მოდი ორი წლით გავცვალოთ, ეს აბენი გავაკეთოთ, ეს გვათხოვეთ ორი წლით და თქვენ ესენი წაიყვანეთ. ნუ ამაზეც ხო გაროში. საინტერესო დროა. ბატონოვა, დღევანდელ ფეხბურთზე, აი ორი ოდე სიტყვით ერთი მოდი შეკავდე, მაშინ ლივერპულზეც გითხოთ, აი ეს ახლა ლივერპულის გულში ვარ კიდევ არი ვარ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩემთვის არის ის, რომ ანუ ლივერპულს ხომაგო ბავშვობიდან და ერთ-ერთი სტიმული, ნუ გარდა იმისა, თქვა მესი ფანები მომწონს ან რაღაც გუნდისული, ერთ-ერთი ყოველთვის რატო მიხარია, იცი რომ ლივერპული რო იმარჯვებს, ყოველთვის იმ უღამში მიხარია, რომ აი დინამო სამათთან აქვს 3 როლი მოგებული, როცა ყველაზე მაგარი გუნდი იყო რა და ერთ-ერთი სტიმული ეგეც არის ხოლმე ჩემთვის, მათი ხომაგობის და ეს თამაშიც გავიხსენოთ, ლივერპულთან მატჩი, პირველი გოლი მანდაც გაიტანეთ და ნუ ეს იყო სასწაული რაღაცა, მახსოვს რომ ეს ორი მატჩიდან შედგება, ხო? იქ წავაგეთ 2-1. მაგრამ აი დამერწმუნეთ რა.
რომ ესეთი თამაში იყო, ერთი მაშინ არ იყო, აი ფოლ პასლედი ნადეჟდის ოუძახია. აი გავედით, ერთი სამჯერ რამაზე გავიდა პირისპირ, ერთი ორჯერ მე გავედი. გამორბოდა ეს კლემესი და საჯარიმოს გარეთ გვაქცევდა პირდაპირ. და არაფერი, არ ჯარიმა, არც ვითელი, არაფერი. უბრალოდ ჯარიმა ინიშნებოდა. აი ეგეთი თამაში იყო, თორე იქ რო ყოფილიყო ეს ერთი, ნუ არ ვიცი, გაძავებული იქნებოდა თავი. ხო, მართლა გეუბნები და ხო წავაგეთ ის თამაში 2:1. რო გავდიოდით, თელი ეს სტადიონი ადგა და დიდი აპლოდისმენტები და რაღაცით გაგვაცილეს. მიგიღო ის რუსეთის ელჩმა თამაშამდე, სანამ ლონდონში რო ჩავედი, ჯერ ერთსა და მერე წავედით ლივერპულში. და ნუ თითქოს აი ესეთი წაიყვანა ლაპარაკი და გვეხვეწებოდა, რომ ჩვენო ინგლისელებთან ისედაც დაძაბული ისინი გვაქვს და დიდი ანგარიშით არ წააგოთო რა, ერთი აი ნუ ალბათ 5-0 ფიქრობდა, იმიტომ რომ მაშინ ლივერპულზე ზღაპრები იყო. ორჯერ ზედიზე ჩემპიონი ლიგის და რაღაცა მაგარი ფეხბურთელები ეს დალგლიში და ჯონსონი და მაგდემოტები და სუნესი და ვინ არა. ბრიტანეთის ნაკრები იყო ფაქტიურად მაგ პერიოდში. ხო და ნუ რო წავაგეთ 2:1, ისეთი ყმაყოფილი იყო, რომ ის ну, мере მეორე თამაში აქვს, რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან სერიოზულად ვემზადებოდით მაგ თამაზე. და რო ჩამოვიდნენ რაღაც, მე მგონი ცოტა თავში დაჯერებულები იყვნენ. ხა, ზედმეტად ვინ ჯერ დაჯერებულები იყო. სადღაც ჩავიდნენ. ეხლა მაგათვის, ეხლა ინტერნეტის ფეხბურთელებისთვის ეს თბილისი და საქართველო, ნუ უცნობი იყო მაშინ რაღაც რაღაცები. მერე წამოვიდა წვიმა, ნუ ამან ხო ჟურნალისტებმა შეგვაწუხეთ, რომ აუ წვიმა ინგლისური ამინდი და დაგვანგრევენ და დედას ვიჭირებენ და რაღაცები. მაგრამ ნუ ეხლა ჩვენ უკვე გუნდი ვიყავით. ხო, ბურთის დაჭერა ვიცოდით. ძალიან მაგარი ფორვარდები ყავდა ეხლა. ცენტავზე თვითყვი რამაზაზე დატოყიფიანზე. რა თქმა უნდა. ხო, ვიტალიკა იყო უკვე დარასელია აქეთ. სულაკველიძე უკვე მაგარ ფორმაში შევიდა, საშა ჩივაძე ყავდა, კოსტავანუ და აი გაი ფეხბურთელები ყავდა ყველა მაგარი. და ჭილაია თავის რეიდით. ჭილაიას რეიდი ხო, ნუ ჭილაიას რეიდი რო გააკეთა, მე ეგონათ რომ ევროპის ერთ-ერთი უძლიერესი ის გახდებოდა. ხო. ფეხბურთელი და ბევრს წერდნენ. უდავოდ შეეძლო, მაგრამ ნუ არ ვიცი რამ გააჩერა ეგ ალბათ რაღაცები. მაგრამ იმ თამაში იყო შეუდარებელი რა თქმა უნდა და ну мохта ის რაც მოხდა 3:0 და მე ყველაზე კაი რამ მიხარია ისი მაგ თამაზე. აი ну მაშინ მილიცია იყო, მილიციელები რო გამორბოდნენ. მაგათი სხვარშელებო ფეხბურთის ქურება უნდა იყვნენ აი ესე ტრიბუნებში ხო ის რა ტრიბუნა ის ტრიბუნა დინამო ლივერპულიდან თუ გოლი შევაგდეთ, გამოვარდნენ, მეორე გოლი შევაგდეთ, გამოვარდნენ, ну გარაჩე მარტო თბილისში მოხდებოდა ეგეთი რაღაცა. ე კადრები იყო ძალიან მაგარი, ჟურნალისტები რო კლემენსთან ფოტოებს ვიღებდა იმაზე, მოედანზე რო არის შემოსულები. კლემენსი იქო ვიღებდა. მე მაქვს ერთი ფოტო სახში თქვა შუძ ძალიან დიდი. კლემენსი არის დიდი იმით გადაღებული და დგას ესე მუხლებზე. აი წარმოიდგინე, კლემენსი და თავი დახარული, აი ესე ზის ისე მეორე გოლი. არა, პირველი თუ მესამე გოლი იყო, არ მახსოვს. მეორე პენალი იყო, მე ალბათ რამაზამ რო შეაგდო. აი მომენტი და მაგარი სურათი რა. სადმე რომ მენახავ, წამეღო, გარჩ მაგა გავწორდება. ნაკრების წვრთნელიც იყავით, ეროვნული ნაკრების წვრთნელიც იყავით, ახალგაზრდული ნაკრების წვრთნელიც იყავით. მე მახსოვს, მე მგონი არ ვწდები იტალიასთან 2:0 მოგებულ მატჩში თქვენ იყავით. წვრთნელობის პერიოდი რო გავიხსენოთ. კიბი სტელობა თქვა აქ ორ ეტაპზეა, ხო, გამოყერთი არის ახალგაზრდული ნაკრები, მეორე არის პირველი ნაკრები. ხლა ახალგაზრდულ ნაკრებში მე მქონდა აი ყველაფერი, ბატონმა ნოდარმა მითხრა, რაც გინდა ქენი, ვოა, რეზულტატი მანახე და აი კაროჩე მე ვიყავი პატრონი მართლა აი ამ საქმის, გუნდის დაყენების, ფეხბურთელების მოყვანის და ბევრი შრომა ჩავტიეთ. მე მოვნახე ყველა აი ვინც არის თელ სოფლიოში, მაშინ იყო წლოვანობით რა ეს ახალგაზრდა. ჩემი წლოვანობა იყო 75, 16, 17, 18 და ესე შემდეგ. ზე გერმანიიდან მოვნახე აი ახლა იაგორაშვილი რო არის ტურნირი რომ მოიგო. ვახო, მიშა, ფოცხვერია უკრაინაში. ფოცხვერია ხო, საიდანღაც მოვნახე, ვიღაცამ გვითხრა და აბა დარეკვები და ჩამოვიყვანე და ნუ მოკლედ ძალიან დიდი შრომა იმას ჩავტიე და მართლა რეზულტატი იყო. და ახლა არ მომალავრო, ჩემი დიდი შეცდომა იყო ის, რომ მაინც პირველი ნაკრები არის პირველი ნაკრები.
მაგის ცნელობა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ სულ სხვა რანგის გუნდებს ეთამაშები და იქ ინგლისი და იმას რო ხდები, მე უნდა ყოფილიყავი კიდევ ალბათ 1-2 შესარჩევი ეტაპი ახალგაზრდულში. რა თქმა უნდა, უნდა მესწავლა, იმიტომ რომ ნუ პრაქტიკა ძალიან კაია, მაგრამ თეორია აუცილებელია, იმიტომ რომ იქ ბევრი რამე ის. მე რომ მოვსულიყავი, თქვა პირველ ნაკრებში 1-6 წლის შემდეგ, რაც ფეხბურთში არაფერი არ არის. ხო. რა თქმა უნდა, უფრო მაგარი რეზულტატი. მე ხედავთ ამისა, არ ქონდათ არსერონულ ნაკრებში ქონდათ ცუდი შედეგები, ეცი რა არის? კომპიტი იმით მაშინ და დღესაც ხალხი პირველ ნაკრებიდან ელოება სასწაულს. ხო, შენ არ გაპატიებენ არც მესამე. 13 მაისის ბრალია სხვადასხვა ბატონობა. ბაგის ბრალია. შენ არ გაპატიებენ არც თქვათ მესამე ადგილს ჯგუფში, მეოთხე, მაქსიმალისტებს, მეხუთეს, მესამე ადგილზე. სხვადასხვა რასაც ახლა პატიებენ აი ამ უცხოულ ცნელს დაწყებული ტოპ მიულერიდან და კუპერი და ჟირესი და ვინ არისო. ამ დროს ეგენი იღებდნენ მინიმუმ 9 მილიონს იღებდა თითო წელი, ზოგი 2 მილიონსაც ღებულობდა. აი ჩვენ, მე, საშა ჩივაძე, დათო ყიფიანი, ხო ვიღავით რეზო ზოზოაშვილი. არ დაიჯერებთ, ქონდა 2000 ლარი ხელფასი. კარგი, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ძალიან დიდი პატივი იყო ჩვენთვის თქვენი აქ ყოფნა. წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა.